ეთერშია კურიერი 6 საათზე მე ირაკლი მაისურაძე ვარ გამარჯობა. ამ წუთებში საქართველოს პრეზიდენტი გურიაში იმყოფება მიხეილ სააკაშვილი ოზურგეთში ხვდება მოსახლეობას. ამ მრჩევლებთან შეხვედრა ქალაქის ცენტრში მიმდინარეობს პირდაპირ ეთერში ვთავთ ოზურგეთს. იმიტომ რომ მართალია რომ ჩვენმა მთავრობამ მემკვიდრეობით მიიღონ გრევა. მე ძალიან კარგად მახსოვს როგორ გამოიყურებოდა ოზურგეთის ცენტრი, ძალიან კარგად მახსოვს ლანჩხუთის ცენტრი როგორ გამოიყურებოდა. მე კიდევ ვიცი რომ ბევრ სოფელში ბევრი რაღაცა დანგრეულია. მე ვიცი რომ ჯერ კიდევ ბევრ სოფელში გზით არ მისულა, თუმცა ეხა ყველგან შენდება. მე ეს ყველაფერი ვიცი, მაგრამ მე ერთი რამე ვიცი, რომ ყველაფერი დაიძრა. ყველაფერს ვაშენებ, ჩვენ მემკვიდრეობით მივიღეთ სიღარიბე, მაგრამ მემკვიდრეობით აღარ გადავცემთ ჩვენ ბავშვებს და ჩვენ მომავალთაობებს სიღარიბეს. ჩვენ მემკვიდრეობით მივიღეთ გრევა, მაგრამ მემკვიდრეობით გადავცემთ აშენებულ საქართველოს. ჩვენ მემკვიდრეობით მივიღეთ უპერსპექტივობა და უიმედობა და ჩვენი ყველა სურვილი, ჩვენი ყველა გული და ჩვენი ყველა არსებული და მომავალი თაობები ყოველთვის ოპტიმიზმით შეხედავენ საქართველოს მომავალს. იმიტომ რომ ჩვენ ვართ აღშენებელი ერი, ნიჭიერი ხალხი, განსაკუთრებული ერთობა. განსაკუთრებული სულისკვეთებით. ამიტომ მე მინდა მეგობრებო, როგორც არასდროს ყველაფერს ყვეთს დღეს ქართველი ხალხი. ნუ აყვებით იმათ, ვისაც თქვენი დაშინება უნდა. დაშინება ტელევიზიით, თუ დაშინება თავხედობით, უტიფრობით, რაღაც სხვა მოქმედებით. ჩვენ ყველამ ერთად უნდა ვთქვათ, ჩვენ არ გვეშინია არანაირი ზეწოლის, ჩვენ არ გვეშინია არანაირი ფულის, ჩვენ არ გვეშინია არანაირი ტანკების აქეთ-იქ ჯლიგინის, რომელიც ჩვენ ტერიტორიის გარშემო. ჩვენ დავიცავთ მშვიდობას, ჩვენ დავიცავთ ჩვენ განვითარებას, ჩვენ ჩავატარებთ ყველაზე სამაგალითო არჩევნებს და ქართველი ხალხი ქართველ ხალხს, რომელსაც არასდროს არაფერი არ შეშლია, როგორც მე ვაკვირდები ბოლო ათწლეულების განმავლობაში, როგორც ყოველთვის მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას ტრიჟინაზე და ჩვენი მომავალი თაობების საკეთილდღეოდ. ჩემო მეგობრებო, მე მოვედი თქვენთან მას შემდეგ რაც 8-ში ბევრი ერთად შევიკრიბეთ აქ ოზურგეთში, სხვა მოედანზე, უფრო პატარაზე. ეხა უფრო ბევრი ვართ, უფრო დიდ მოედანზე გადმოვედით ამ განახლებულ სადგურთან, სადაც მომავალი წრიდან თბილისიდან მატარებელი ჩამოვა 2 საათზე ნაკლებ დროში, იმიტომ რომ ამთავრებ დაჩქარებულ რკინიგზას. ისევე როგორც ჩამოვა ავტობანი, ისევე როგორც ყველა სკოლა იქნება, ისე როგორც ახალი სკოლა, რომელიც ჩიბათში გავხსენით და რომელიც ასევე ავაშენეთ რამდენიმე სხვა რაიონში აქ. მაგრამ მე ამ ყველაფრის ფონზე მინდა გითხრათ, დღეს ხელახლა შევიკრიფეთ, ბევრად მეტი ვიდრე წინა ჯერზე, თუმცა წინა ჯერზე ძალიან ბევრი ვიყავით. იმიტომ რომ მინდა გითხრათ, ჩვენ გვინდა თქვენი დახმარება. ჩვენ გვინდა რომ დაელაპარაკოთ თქვენ მეზობლებს, იმ ხალხს, ვისთვისაც შეიძლება თქვენ ახლა აქ ხართ, გასაგებია რომ თქვენ ზუსტად გესმით რა არის არჩევანი. დღეს მე რამდენიმე ადგილზე საქართველოს შევკრიფე წარმოუდგენელი რაოდენობის ხალხი. ის ვიწრა ყველგან ერთი რეგიონს მიმეორებ. მოხვედით ესე გესმით რა წდება. ყველა ჩვენ მეზობელს აუხსნათ, ყველა ჩვენ ახლობელს აუხსნათ, ყველა ჩვენ თანაკლასელს აუხსნათ, თანაკურსელს, ყველა ჩვენ ნაცნობს და მეგობარს, ყველას აბსოლუტურად რომ ყველანი როგორც არასდროს უნდა დავირაზმოთ, დავდგეთ ერთად, იმიტომ რომ თავრობის ბედი კი არ წყდება. სააკაშვილის თანამდებობის ბედი კი არ წყდება. რამაზ ნიკოლაიშვილის ან ჩვენი დეპუტატობის კანდიდატების ბედი კი არ წყდება, რომელივეს საქართველოს თავისუფლების მომავლის არსებობა არარსებობის ბედი წყდება და ამიტომ ჩვენ არ აგვაქვს უფლება რომ არ გავიმარჯვოთ. მე უკვე ყველაფერი გითხარით, ჩემო მეგობრებო. ეხა უკვე ზეგ თავარი სიტყვა ეს არ იყო. თავარი სიტყვა არის ის, რომელსაც თქვენ იტყვით ზეგ. საქართველოს იტყვის ზეგ. ყველანი ერთად დავდგებით და ჩვენს სიტყვა იქნება ყველაზე მაგარი სიტყვა, რომელიც საქართველოს როდესაც მოუთხოვს ისტორიაში. თქვენ იცით ამ.
თქვენ კადრში ხედავთ როგორ ვითარდება მოვლენები ოზურგეთში. პრეზიდენტი ამ მომრჩევლებს ხვდება, მან სიტყვით გამოსვლა უკვე დაასრულა. ოკუპირებულ